გალინაში მეძახიან ალისა საოცრებათა ქვეყნიდან. ყველაზე მეტად მგულს შემატკერობენ მშობლები და დადა ძმა. დედა ეხა წავიდა აფხაზეთში და მე დავრჩი თბილისში მამასთან ერთად. ევრი პრობლემა არის იქით, აქ დავდივართ, მაგრამ ეს არის ისი ცხოვრება და რა ვქნა ჩვენ. რაც შემიძლიათ, მიახوارებდით ჩვენ. ეს იყო ჩვენი ოცნება მართლა. ძალიან გიხარიათ, რაინაში ვართ. იგი დარგინდა სახლში. მე ვარ ალისა ფარულუა 13 წლის აფხაზეთიდან. აფხაზეთში შექმნილი ჯგუფი და დავარქვით Music River. ორი თვის განმავლობაში ვისწავლე გიტარაზე და აკრა, პიანინოზე და სოლისტი ვიყავი და ძალიან მიხარია, რომ გვაქვს ესეთი ჯგუფი. მომღერი ემოციებს გამოხატავ. ძალიან მიხარია, რომ მომღერალი ვარ და თავისუფალი დრო როდესაც მაგ დედას ვეხმარები, ცეკავ, ხატავ და ძალიან მიყვარს გართობა ბავშვებთან ერთად. მე მინდა გამოვიდე მომღერალი, ხატვარი და მოცეკვავე, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ცეკვა, სიმღერაც და ხატვაც. ძალიან მიხარია აქ რო ვარ და ძალიან მიხარია რამინაში რომ მონაწილეობ. შარშა ვერ გადავედი, ძალიან გული დამწყდა და ცოტა ხანი არ მღეროდი. ხასიათზე არ ვიყავი, მაგრამ დიდი მადლობა მინდა ვუთხრა მშობლებს, რომ მომიყვანეს ისე ვარ. და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ გადასული ვარ. რომ გადასული ვარ ათეულში და ყველაფერს გავაკეთებ, რომ წარმატებებს მივახციო.